გამარჯობა მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში გადავიღებთ რა ქვია, Brain Rot Royale რაღაც ქვია. და ხო, ეს უნდა მეთქვა ისთანაც რომ ნუ დავიწყე, რა ეს ვინ არის? თუ მსახური მორბის ჩემთან. მგონია რომ ღადაობა, ეს მივხვდი რასა, ანუ ის არის ერთი რაღაც რა. აუ დამავიწყდა სახელი, მაგრამ ზომბები მოდიოდნენ, ესეთი რაღაცა იყო და უნდა დაგეცვა და ესეთი რაღაცები გავდი. იქ თოფებიც ქონდა და რაღაც შენ და ებრძოლებოდი. ეს რა არის? რაღაც ხუთი მომცა. ჩესი. თუმბათი დავაგდე. აი იმენა ითამაშ გავს მეგობრებო, მე რომელიც ვიძახი, მაგრამ ბალერინა კაპუჩინო ასასინოებს კვლავ იმით რა ქვია. ბალერინა კაპუჩინა რაზე დაუძახი არ იცი. უახ, ესენი მალე უნდა მოკლა, თორე ძალიან ძლიერები არიან და წავაგებ. კარგად, ეს რაღაც ჰელოუინის რაღაცები რო ახურავთ, რამეს გვაძლევს? ა მეთქი რამეს ჰელოუინის რამეს გვაძლევს ხო? ტუმ ტუმ მოდიან. 30 HP დარჩა ჩემ იმას. ვაფშე პირველად ვთამაშობთ მეგობრებო მე და ნიკა. და გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ეს ვიდეო. ზარღილაკით ჩართეთ, რომ ყოველ დღე და ყოველ როცა დავდებ ყოველ წამს ან ყოველ დროს რომ მოგივიდეთ მესიჯი და თუ რამე და განგაზელი მოვიდა ჩემთან. რაღაც 17 და განგანზელი რაღაც არ 10 wave-ზე ვარ. განგანზელი ტროლა მოვიდა. 700 HP აქვს. ძალიან ძლიერი იყო ეგ. აი ბილდინგებში ეხლა უნდა ვიყიდო, ვალე ვიყიდო, თუმცა ვერ ვყიდლობ. ორი ცალი უნდა და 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 ეხა უყურებ. და ძალიან დიდი მადლობა. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, აი გამოწერა ხო გთხოვე და გამომწერი არ მომაწებია იმ ვიდეოდან, მაგრამ არა უშავს. კი წავაგე, მაგრამ აი მოვიდა ჩემთან. განგანძელი ხო? არა ეს ძალიან შორს დავდი მეგობრებო. როგორ მოვაშორო? ამით არა. აუ, ამ რა დებილი შოქ. მოვკალი მე? განგანძელი? ხო. მე ვერ მოვკალი. თან მე აი რამდენი მოდიან. განგანძელი ტრულალა. არა წავაგე. აი არა უშავს წავაგე. ნუ ამ ქენოს მოდი აქ დავიდგავ. და всё, ეხა ვარ ძლიერი ვარ. ძლიერი. ვაფშე მოიცა, ფუ. ხო, ისინი უნდა ვიყიდო რა ქვია. ვეაპონ. როგორ არ ქვია? ბანანაგანი? პლანტს ბრეინროტში არის. ბანანებს იცი ხო? ეს თუმბათი ძალიან მაგარია. ერთ დარტყმაში კლავს თუმ. აუ, უი არა, ამერე. მე 250 250 ფულს ვაღროვებ, რომ ის ვიყიდო რა ქვია. ვეაპონ. ღადაობა თამაშია ეს, ხო? დამეხმარე ძმა, მოდი, შეგიძლია დამეხმარო მე. ხო, მართლა? მადლობა. აი, ნიკა, გინდა ეხა კიდე მაგარ თამაში განახო, რომელიც ესეთია ოღონდ ზომბებზე? რა მაგარი ვარ ესე? ადრე ვთამაშობდი და ძალიან მაგარი თამაში იყო, ოღონდ ესეთი იყო. და აქ რაღაცა ვევი და 17 და განგანძელი მოვდივარ ეხლა. განგანძელი მოდის. ვამპირი განგანძელი. მიდი ბიჭო მოყავ. ოპა! მოვკალი განგანძელი ეს? ეს გორილები მოდიან, გორილები.. გახეული მას. იო, არა, მოკვდი. 4 დადალში. ნო. კრეიზი არის ვაფშე არა. წავაგე რა. რაც არის. დავიბად, მაგრამ რამდენ ხანში გავხსნი? ეს კედლები რამე ხდება ვაფშე? ვიყიდე, აბა ძალიან ბევრი ვიყიდე, მაგრამ ხუთი ცალი ვიყიდე. მე მეხუთე ვიყავ და პირველი მასაცვლელი ყავა. ეს კედლები არ მგონია დიდი რამე გააკეთებს, იმიტომ რომ ძალიან ცუდად ვიყიდე. დავაწყოთ და რამე კაი მინდა ახლა, ჩემთვის ეს რა, ის დავაგდე, ლარნაკი რაღა იყო და რა ქვია? აი ეს ნახე, აი რა ქვია ამას დამოვიწყდა. რას? ის რამე რა ქვია დამოვიწყდა. ხო, რაღაცა ეგეთ ქვია რა. არაფერს არ შეხება. ძალიან დებილობა არის ამ მიზნით, ვერაფერს ვერ კვლავ. ნუ ვერ ვარ ხო ძმა ვაფშე. ნუ კაი ეს რაუნდი, სტოპ, გავაჩერო ნუ ესე ეს რაუნდი. ძალიან დებილობა რაღაც დავაგდე მე. მუშტი ცადო? მუშტებს ვუწყობ, ჩემი კაი. მუშტი ძლიერია. კაი, მოდი თუმ ბაცს წავიღოთ. ჯერ მეც არ ვიცი რა არის. და აუცილებლად ნახეთ ბიჭებო, მეც ვნახავ აუცილებლად. ჯერ ოთხ ვეივზეა, ჯერ. რა წესია? რეიგანი? რა წესლა? აა, უი. საშველია მერე. აუ, აუ, ეხა აუ. ეხა გავიაზრე. ბიჭო, საიდან მე? რა ღირდა? ბევრი ეგრე ის იძღის რა ქვია. ვაფშე როგორ აძლიერებ თავს რა? თავად უნდა დავაკლიკო? რაღაც ქენდიებს გაძლევს ეს რაღაცა. ხუთ ლაიქზე იყოს ეს. წინა ხუთ ლაიქზე არა ვიდე, მაინც დავდე. აა ხო სამი ვიქნი. ეხა ხუთი ლაიქი. ძალიან მჭირდება ლაიქები და აი ძალიან ხო რომ დამილაიქეთ რა. ხო, რავი, მე გთხოვე და თუ აღარ გინდათ ვიდეოები რომ დაიდოს, რავი, ეგრე გააგრძელებ მას. მაგრამ აუცილებლად დაილაიქეთ რა. ო, ეხა განგანძელს ვეღარ ვერევ, იმიტომ რომ ლარლაკი რაღაც მეყენა. ხო, ძმა, ისინი ძალიან დებილობა ივარდება, ხო. განგანძელი თუ რაღაც. როგორ გავაძლიერო ეს ტაუნი? აა, всё, upgrade 240. ედარყმაში. ეს მაგრა მოიხოდა. ეგრე ეს რამდენი? მე ეკრანი ძალიან ახლოს ვარ. ვაფშე. აუ არა ცუდია ეს. ბოდიში მეგობრებო. ვერ გაიგეს რაღაც რომ ამბობ და მე ვთქვი. აა ხო. სხვათა შორის, ანუ შემდეგ ვიდეოს იმპოსტორ გავაკეთებ. რა გინდათ, Minecraft-ი დავდო, ის რა ქვია, survival-ი დავდო. თუ ან Roblox-ში ვითამაშო რამე თამაში. მაგარი თამაში ვიცი, Become Sniper და ე ვითამაშო თუ არა დამიწერეთ კიდე. მერე ვასდევნებ ნიკასა და მე-15-ზე იმაგებ ნიკა. 15 კარგად მე? 35-ზე? მთავარი ბოსი ეგაა? მეორე ბოსი. დიდია თუ ჩვეულებრივია? მე გიყურებ აქედან. რამდენს აკლებენ ესენი ჩემი? განგანძელი მოვიდა. ეს განგანძელი ხან ისეთი მოდის, ხან ესეთი. ვამპირი განგანძელია. ვამპირი რომ მოდის სულ კლავდა. ჩვეულებრივს ვერა. ხმა მაღალია მე მგონი და ცოტა დავუწევ მოიცა. რობლოქსში დაუწე. ვა აუ. ხო დავუწევ რობლოქსში. იგი კაი მოხვდი მიკროფონი ჩაფული გაქვს. ვიცი რომ მიკროფონი ჩაფულია. ოწა. აი, აუ რა ფრთხილად იყოს ეს. ქენა მოდი გავადგინო. მეგობრებო, ჩემი ხმა თუ ცუდად ისმის ბოდიში და გამოვასწორებ რა ამას მერე. შემდეგ ვიდეოებში გამოვასწორებ ამას და ეს რა ვიყიდი? გოლდმაინი რა არის? აუ, ეგ ძალიან მაგარია. ტესლა ვიყიდე მე. ტესლა მიყავს. მე ორლეველიანი ქანონი მიყავს. ბიჭო, ეს კარგად დავაყენე ხო? ეს რა გაშვებაა? აა, აპგრეიდებიცაა, ეხლა დავამოღავ. ნუ ბიჭო, ღარიბი გაო. მე? ხო. 15 ლეველზე ვერ გადავდივარ. კი არა და ვეივზე. ტესლა ძალიან ძლიერია ჩემი. ვაფშე არა. არა. პროსტა რეინჯი აქვს ძალიან პატარა დებილობა. ჩემთან პირიქით, აუ მართლა ვერ თუნ თუნგები ვერ კლავ. და 600 დავხარჯე შენში. თუნ თუნგებს. უა. ოპა, მოვიდა. განაზალები. განგალაზა რაღაცა. მე მგონი არასწორი ვიძახი განგანზალა რაღაცა. არა, არა, ტესლა არ მომიკლა თქვენი, ჩემი ყველაზე კაი რაღაცაა. აი ბიჭო, რა დამღარიბებია. ჩემთვის ყველაზე კაი ეგაა, შენთვის? ძმა რა იყო ტესლა, რა დებილობაა მართლა. აუ, გამიტეხეს ტესლა. განგანძელი. რამდენი HP-ია განგანძელის? 5000? იზია. არა, არა, ამას მიმიტეხეს. ოუ. ნუ განგანძელი მოხსნი? ვაფშე არ ვლაპარაკები. ჰა? ვაფშე არ ვლაპარაკობ ძმა. ვა, უი, უი. ხო და მე 15 ლეველი გამაქრეს იმენა ძმებმა. მე 13-ს მერე ვეღარ ვქართო რა. მე მე 13-ზე უკვე ვაგებ მე მერე. აუ, ჩესტი მეც უნდა ვიყიდო. სილვერ ჩესტის უნდა ავაგრო. რა? მონახე? ჰაიპერლაზერი. ოწა მოდი აბა ჩემთან დაწყებული უნდა ნახე როგორია აბა. მოსა ლაზერი კლავიშისთვის. ბევრს აკლებს მერე? არ ვიცი. ცადი აბა. ახ, მეგობრებო რა. უი, ეხა უყურეთ მეგობრებო, ეხა უყურეთ. ოპა! შენ სილვერი მინდანი დააგდე ჩესტი და ლაზერ რაღაცა? ლაზერ რაღაც რო დააგდე მან თოფი, ლაზერ თოფი. იქიდან დააგდე სილვერ ჩესტიდან დააგდე თუ პირველ ჩესტი. მე სილვერ ხსნი ხარ. 700 დავხარჯე. და იმედია ტყუილა არა. მე გოლდენს ვხსნი. რა გოლდენ? აა იმას. რა დააგდე? კი, მე მყავს ყველა. თუნგ-თუნგებს ეგრე მეც ვკლავ ერთ ყმაში ბათის. ბათის რა. ვინმე კაპუჩინო იყო. აუ ძლიერია მათ. განგანძელი. ხანდახან 70 მგონია რომ HP ხოლმე და ვერ ხვდები. უკვე მეგობრებო ამასობაში 15 წუთია რაც ვიღებ. და ამ 15 წუთის განმავლობაში თუ არ დაგილაიქებთ კიდე, აუცილებლად უნდა დალაიქოთ რა, არ შეიძლება ეგრე, ხო ნიკა? აუცილებელია რა. ულაიქეთ რა, ულაიქეთ რა. თქვენ არ იცით, აი ძალიან რთულია რომ აი ნუ ესე ჯერ უნდა მოიფიქრო, მერე უნდა გქონდეს. ხო, აი 1-2 საათი უნდა ანუ უნდება გადაღება უნდება და გადაღება კი მოუნდება სადღაც 10 წუთი, მაგრამ თვითონ დაედითებას, აი იდეას, თვითონ იდეა რომ ანუ აი იდეა რომ მოგაფიქრდეს, მაგას დიდი ხანი უნდა, ანუ იდეა შენც უნდა მოიფიქრო, ანუ კარგი იყოს თქვენთვის და რაღაცა მაგაზეც უნდა იფიქრო, მთავარი ეგ არის რა იუთუბერების და მერე ედიტი დადება ისა. ვაფშე არა, ესე არ არის. თუნგ-დუნგბაც ჯობია. არ ჯობია. თუნგ-თუნგბათით ვერ ავდივარ ვაფშე. სილვე ისა, მიდი აბა. ლინკეს სორდი დავაგდე რაღაცა. რა არის? აი იყოს რამე რა. ამას ეგ არ ყმაში ყავს ლინკეთ სორდი, მე მგონი ძლიერია. 13-ს აკმევ? მაქვს რა. ეს რა მოძრაობებს ვაკეთებ, ჩემი კაი. მადლობა მე რომ მეხმარები ნიკა. კაპუჩინო ნახო აბა. ფუ რა ბანძობა რაღაცაა ვაგდე. მაგრამ ბაც ჯობია. სილვერიდან დავაგდე ძალიან ბანძობა რაღაც ხმალი დავაგდე და თუნგ-თუნგის იმას ჯობია მე მგონი. ხოწამ. ისე მეგობრებო, ეხა ქენონები რო ვიყიდო უფრო ბევრი, მართალი ხარ ნიკა. უფრო ბევრ ქენონებს რო ვიყიდი. კედელებს რო ვიყიდი სულ ესე, აი ესე სულ კედლებს. ქენონებს კედლებში ყავს. რა დები კედლები იმდენი ვიყიდე რომ ფული ვაფშე აღარ დამრჩა. ქენონებს აძლიერებ ძალიან. ძალიან სწრაფი რეიჯი აქვთ. ორი ოთხლეველიანი და შუაში. სახურა მოკალით. სახურები. თქვენ ამასობაში მეგობრებო დაალაიქეთ ვიდეო რა. ხო, აუცილებ, აი გითხარით უკვე რა. ერთი კაცი წერს ვიღაცა გამოჩნდება მისი კომენტარი ვიდეოშიც. ხო, გამოაჩნდ, აუცილებლად გამოაჩნდეთ და ძალიან გამიხარდა რომ ეგ დამიწერა, იმიტომ რომ ანუ რაც ანუ ადრე არც მქონია იუთუბერობა, ტიკტოკიც არ მქონდა და ანუ არავის არ დავწერდა ეგეთი რაღაც და გამიხარდა რომ მეთქი ჩემი ფანი თუ იქნება თქო, კაია თქო და სასიხარულო ეგ ამბავი ძალიან ყველა იუთუბერისთვის, ანუ ვინც დამწყებია, ვინც დიდი ხანია ემაშობა, თითო ეგეთი კომენტარი მოტივაციას აძლევს და უფრო კარგი არის მაგათთვის და ხო რა. მოკლედ მე ძალიან გამიხარდა. ქენონები იცი რა სწრაფად იმას აკლებენ? ესვრიან სწრაფად? კი. ძალიან სწრაფად? სწრაფად ეს? ერთად ზღვარი მერე ჯერ მეორე ადგილად. ძალიან მარტივად ვთქვა. ვსიო, მოდი, ხანჯალა. ეს რის გამო დავდგი კედელი ეს არ ვიცი. მაგრამ მთლიანად დავფარე უკვე კედელით. არ გამიტეხე. აუ არა. გაგიტეხე? კი, ქენონი გააძლიერებდი რომ გამიტეხე. დაგებრუნე. ბოდიშით გადავცდები, პატარა გიო. ბოდიშით მეგობრებო და დაგებრუნდით. მირეკავდნენ და არა, წეღან, წეღან. ისევ თუ დარეკა ისევ თუ დარეკა ეხლა ჩემი კაი. მე ათეზე ავდივარ მე. ჩვენი კაპუჩინოები ძმა ძალიან ისე რაღაცნაირი ხარტები არიან. განგანძელი მეგობრებო, ძალიან კარგი თამაშია ეს. ხო, ჯესია. მაგრამ რომ ჩემ თამაში წამოწეს აი ესე ვინც თამაშობს, აი ვინც თამაშობს და ვინც არ თამაშობს, იმას ვიზავთ, ანუ იმას ჩავაგებთ ასე, ანუ ამ ვიდეოში დავტოვებთ სახელის რაღაცა და ანუ შედით რა მაგ თამაშში, ძალიან კარგი თამაშია. ჩვეულებრივი სიმულატორია ჩათვლილი რა. ხო. და ხმალი მე ბათი ჯობია ყველაფერს. აი ის ჯობია ყველაფერს. დასაწყისში რა რას გვაქვს? თუნგ-თუნგის ისა. მა. სამი, იე, რეკორდი მოხსენი. აა დამერხა. სახე გამაზრეს ძმებმა. ვაიმე. ბაზა ავიღე, ეხა უკვე ბაზა თავიდან გავაკეთე. მამის გაძლიერება რაღაც 1800 რა რომ გავაღორეთ ძმა. ღორები არიან რა მეგობრებო. კიდე სილვერ კრეიტი ვიყიდე. ესე იგი. ტუნკ ტუნკ თავერებს ვიყიდე, ეხა ერთი მომივიდა მარტო. ის არ იმაშვება რა ქვია. რესტოკი არა აქვს? აუ რა ცუდია. რაღაც ახალი იდეები მაქვს. რაზე? შეხედე რას ვაკეთებ. რას? მანხელა. აი თქვენც განახეთ ვიდეოში ეხა ორ წამ. როგორ ანახე? ეს მოვალო? აა. არა რა არის? ეხა უყურებ. გვერდები მე ესე სულ მიდგას ხაზზე, ესე. მთლიანად ხაზზე მიდგას კედლები. არა, დებილი ხარ. მე არ გავაკეთე. კი, ძმა. არა, გეუბნები. აი. მე გვერდიდან გამოუვლი ხიდები. არ მოდიან გვერდიდან. წინ რაσα ურტყავი რაც წინ გადაეღობება რა. უყურე? ნახე. ქენონები როგორები მყავს? ორი სხვანაირი, ორი სხვანაირი მყავს, ორი სხვანაირი. ორი წამით მეგობრებო. შევცვლი ამას. მეოთხემდე ჯერ ერთი კედელი მიტეხავ ეგ. თუნგ თუნგ ყველაზე მაგარი რაზე არის? ბიჭო მართლაც მე ძალიან კაია. ხმალს ჯობია დაჟე ძმა. მე კიდე რაღაც დავაგდე, რეინბოუ ხმალი. ჩემი კაი მეგობრებო, ორ წამ. მეგობრებო, ვიდეო იქნება ნახევარ საათიანი. ხო არ ღადაო ბიჭო, ნახე რა დავაგდე. ჩემთან მოდი ნახე. რომ მოვიდე ხო? ლეგენდარი დავაგდე. ნახე. ახლა კაი რო არ იყოს. ჩემი კაი. რაღაც ლაზერებს რა სწრაფად შვება ისი? ლაზერებს უშვებს რაღაცას. გაზელას ახლა. ნახე გაზელას არ მოტანი. ნახე რა გემები მყავს ო. ვინმე თუ ჩემო ჩემაში რავი ძმა. ლაზერის კი ხმალი. პროსტა ძალიან ცოტას აკლებს. 6-6-6 აკლებს. ხო. პროსტა ცოტა მეტ უფრო მას აკლებს. რა სწრაფად იცი? პროსტა. ის კი? კი არა, ანუ ესე შვება ძალიან სწრაფად. აი ტრიალებს ისე როგორც არაფერ, აი ისე როგორც რა ვიცი. ფლეში. ღორიმ გააკეთე, რა ღორიმ სხვანაირია, კიდე ღიავები ზედა. ხო, რაღაც ჰელოუინის ისა გექი. ვამპირის ალბათ. ხო, რა. რაღაც ზომბი იქნება ანუ ვამპირი. აუ ეს რა მაგარი სტრატეგია რა. ვაფშე ვერ მოდიან, ნახე. ვერ მიტანე კედლებზე ეს მიტეხე. ეს ბიჭო ძალიან ბაზრობა ხმალია მე მგონი. პროსტა ის რა სწრაფად უტყავს მეგონა. აი მეგონა, განგანძელის ეხლა რამე ხანში მოკლავ აბა. არა, განგანძელის, აი განგანძელის მარტო ხმალით მოკლავ. ძალიან მარტივია. ჰა? ხო, ძალიან მარტივად მოკლავ. რამდენიმე დღეა წამოყვე იცი? ყველა ქენონი დავიყიდე, მაგრამ დავიყიდე ავაგინე. ქენონებს მე ვერც ვეღარ ვყიდულობ. აუ დამავიწყე ვაფშე გაძლიერება რო არის. არა, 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 დამიკეთე ყველაფერი. ეხა პატარა პატარა მატ. ხო, ეგაა. დავინახე აქ ვიდეოში დავინახე. ძალიან ბევრს აკლებს. 15 ლეველზე ბრ ბრ პატაპიმი მოდის, ხო? ბრ ბრ პატაპიმი ბრ ბრ პატაპიმი. 6-7 პატარა. 6-7-ი? პატარა? მე რამდენი ხარ? 6 7. აუ 6 7-ს რო გინგაძლიერეს ეგ იქნება ღადაობა. ვოკლავდი რა. სულ დაეხათ. $100 მაქვს წამში. შენ? ეს მალი რა ბაძობაა? რატო ბაძა? დამინგრიეს მე. ძმებმა სახლი გამაძრეს მინა. არაფერი არ დატოვეს ჩემგან. ვახ, მეგობრებო. ბოდიში დამიტვირ. რაღაც გავგლიჩე და თავი მოვედი აქ. ერთი ქენა მყავს მაგარი და ინფერნო ავიღე პატარა გიო და გავაძლიერე. რა ინფერნო? ინფერნო არ იცი რა. აა ისა. ცეცხლის. ლაზერ ცეცხლს რო უშვებს. ხო ეგ ავიღე. რავი, ჯერჯერობით არაფერი არ. ეგ რა შოია რა ვერ თამაშობ. ბურ ბურ პატაპიმ ბურ ბურ პატაპიმ. რამდენი ხანია იღებ ვიდეოს მაშინ? იქ შეერთებას და 1.30 წუთია უკვე ვიღებ. 30? ხო. რამდენი გიწერია? ეხა 7 წერა, 11 მეწერა, 20-მდე მეწერა. ხო, ერთი 10 აი რო ავა. 6 15 წუთამდე რო ავა ხო რა მეგობრებო, ესე ვიზამ და აი ნახე, ნახე, მოვკალი. კედელი ვერ გამიტეხე. ორ წამ, ორ წამ. ბიჭო, ეხა მეგობრებო, რა მაინტერესებს თქვენთან? თქვენ აი რომელი ვიდეო, როგორი ვიდეო უფრო მოგწონთ? აი დიდხნიანი როა თუ ცოტა ხნიანი? არ ბედვარსში უაჭველი მოეწონა თუ იცით, მაგრამ ბედვარსში და რო დაგიხიე თავზე. აი რა დაულაიქეთ ბიჭო, ესე მყავს ვიდეო რა. ხო და მეგობრებო, ეხა რას გეუბნებოთ, ანუ თქვენ რომელი, ანუ როგორ მოგწონთ, ანუ აი ერთი 12 წუთიანი რო 10 წუთიანი, ცოტა ხნიანი, ეგრე 20 წუთიანი თუ ნახევარ საათიანი და დიდხნიანი. ჩემ რაღაცა უნდა დავიღო ძალიან მაგარი ეპიზოდები უნდა დავიღო, მაგრამ რაღაცის გამო მედასერობას პრობლემა შემიფერხდა და ვერ გადავიღებ და ამიტომაც მარტო მომიწია ვიდეოს გადაღება და ის ეპიზოდები ცოტა გადაიგო რა. ამიტომაც არ გეწყინოთ ძალიან ვთქვათ. არა უშავს, მერე შემდეგში გადავიღებთ. ხო მეგობრებო? აუ რა პატარა რეინჯი აქვს ამას? ბიჭო, 17 ლეველამდე ავდივარ ჩვეულებრივ, ჯერ ვერც ერთი გამიტეხე. ქენონი არ რა პატარა რეინჯი აქვს იმას? ლეზერს. კი არ ტეიზერი თუ რა ქვია, რა ჯანდაბა ქვია და ამაზე. ოპა წაკოლა. ვერ მიტეხავენ ბიჭო, ვი 19-მდე. კაი, მე შენ ერთ სტრატეგიას ვაკეთებ, აბა როგორი კაია, ცდი. ჩემი? ხო. ე გამაჯავრე ნუ ძმა. ცდი ბიჭო, ცდი შენ დებილო. აი, გავიჭედე, გამჭედა ტუნკ ტუნკ სახურმა. ხანდარ კარტა მაძაბი. მოკაი და მერე ისიც გამოვა. ვახ, მაგალ შენს მეგობრებო. ინფერნო რა მაგარია, იცი? წამში ადრე 30. ინფერნო. აი ისე პატარა მოვიდა. მოკალი. 6-1 რო არის ის კაცი. 6-7-ზე გამოცემდა. ნახე როგორია. რა. აი ინფერნო. ორლეველიანი. როგორც იმაში ქრაშ როიალში იმენა ეგეთია ინფერნო. აი 6-7. 7. მოკალი. რა ხდება ჩემთან შეხედე რამდენი მოდი. აი gold mines ვიყიდი? ხო ვიყიდი რა gold mines, gold mines უაჭველი ვიყიდი. Gold mine ვაფშე უნდა დავიცვა ყველაზე მეტად. სულ სულ უნდა დავდო. და ესე უნდა ავ 2 6-7. 1800 და კიდევ ვერ ვაძლიერებ ამას. ხანია უკვე. ბიჭო, ცხრა ხუთ წუთში მოვრჩები უკვე რა. ბომბოკლატ. ქენონები არ შეგვიძლია ქენონი. რა არ შეგიძლია ქენონები? და ვა, ლაუნჩერი შემიძლია მგონი. ლაუნჩერი არ მგონია კაი არის. უბრალოდ ბომბას ეშვი ან რამე? შეიძლება. და კიდევ დამიწერეთ ეს ვიდეო, ამ თამაშის ვიდეო გადავიღოთ თუ არა როგორ რა? თუ მოგეწონათ, უაჭველი გადავიღოთ. და პოსტზე, როგორც გითხარით, პოსტს დავდებთ იმაზე, რომ Roblox-ში ვითამაშოთ Become Sniper, ძალიან მაგარი თამაშია ვირსი. თუ ბევრმა იცით ალბათ ეგ, იმიტომ რომ ვინც უყურებთ იუთუბერებს, სხვას, მაგრამ მარტო მე ცოტათი ვიყურებთ, ეხლა ორი კაცი. მაგრამ ანუ სხვა იუთუბერებიც დებენ Become Sniper-ს და ანუ ეს არის ჩემი აზრით ძალიან კაი თამაში და მე ნათამაში მაქვს. მაგას პოსტზე დავდებ და მერე იმასაც დავდებ, რომ Minecraft-ს ვითამაშობ მედამე კამერასა და შეიძლება მედამე კამერას უფრო ვითამაშოთ, იმიტომ რომ რაღაცა პრობლემა აქვს რა. ანუ წინაზე გინდათ გადაღებო ვიდეო. ის მაგიდაც ეგ რაღაც როა მე იმიტომ რომ ვთამაშობთ ერთად. ხო და ეგ ვერ ცვალთ ეს, ანუ ვერ გავაყენებთ მაპი რა რაღაც და მაგის გამო გადავიღეთ PvP. მე მეგონი რაღაცა მოხდა. ყველაფერი ახლა ნუ ერთად Minecraft-ში ვიდივართ და გამოვახსენებთ. სხვათა შორის ვკითხავ თუ მარტო ნიკას უნდა გადაიღო, მაგრამ არა, ისე გადავიღე ხოლმე მარტო. იმედია ბევრს არ ვლაპარაკობდი ამდენი ხანი და არ შეგაწუხეთ. ახლა კი უყურებთ თავდაცით. თუ რაღაც 3 წუთში დავასრულებ და მადლობა ვინც აქამდე მოხვდით რა. აი ძალიან დიდ ხან გამოვა ეს ვიდეო, როგორც წინა PvP-ის ვიდეო, მაგრამ მადლობა რომ აი აქამდე უყურეთ. რობოტატაბი. მე 15-ია ვიდეო ვაგებ. ხო, 15. 15 მოვიდა დამანგრიე, ხო. აი, აი, ძმა. ჰა? არაფერი აღარ მინდა, შიო 16 მინდა, უკვე ყველაფერს მიმიტოვენ. მე მომიპოვე, მე კიდევ ახლა. მოიცა ისე, ანუ კითხვა მაქვს. მე და ბიჭო, წავტარე, ვერაფერს მიცადე. ა 19 მიყიდეს. აბა 19. ხო და ანუ ისე რას ვიძახდი, ეს ქენდიები 24 ხომ აქვს? რაღაც ისინი და რა მოშთა ე შო არის? მანქანას ნახე რა არის. ისინი აუ მატერიალ ო 50 კანფეტი მინდა. ხუთი აუ რა რთული რაღაც ყოფილა ეს. მე ყველა ავაგროვე იმის მხარდან პირველ რიგში 42 მატერიალი ვა სპინი მაქვს ე. მე ხა გავ 500 იქ დავაგდე. 10 ისო დამიგდო რაღაც კანფეტი კაი იქნებოდა, ანუ თვითონ პოიზენი. ბანჰამერი რა იქნებოდა წარმომიდგენია ხო ე? რა ბიჭო. ბანჰამერი იყო აქ და ეგ რა იქნებოდა წარმომიდგენია. შეხი რას მოხდება? ვერაფერს თუ რა დიდ რამეს. აი ეხა ვუყურებთ მეგობრებო, ეხა ვუყურებთ სპეციალ, სპეცი. აპგრეიდ, всё, აბა რა. აქ 500 ქონი ავიღოთ. აუ ეგ მაქვს ძალიან გაძლიერებული. კედლები რამდენი სპიდოში ბოდიში მეგობრებო. წაგებული არა ვარ. ინფერნოს ყიდულობ ერთად. ინფერნალ. რა დავყავ? ტესლიკა. დავყავ, ე. რა? შანში არა ძმა. ძალიან რთული დასაკრაფტია, მე ვერ ვკრაფტავ. დაენჩანტება შემიძლია რაღაც. არაფერი არ მაქვს. დაენჩანტება Minecraft კი არა. აი! მართლა? ინფერნო დაენჩანტ. არა. რაზე? ლაუნჩერი უნდა დავაენჩანტო. ლაუნჩერი. ბოდიში ტუნკ-ტუნკებო. დავაენჩანტე. რაღაცა აქ. ვინ დაენჩანტე? ვინ დაენჩანტე? უი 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 უი. მეგობრებო, მე მგონი დადგა დრო რა. რა სიტყვით გადავასრულოთ ვიდეო? რამ ოთხი ვეივი გაიარე და მერე. კაი, ერთს სანამ არ მოკვდები. ერთს ვითამაშებ სანამ არ მოკვდები. რაკატან, რაკატან, ერთი, რაკატან, ორი, რაკატან. რა სანა ბიჭო? სარობა გახდა ჩემი თამაშის, ანუ ძალიან ხო ტესტერი. მეხმარება რაღაც სერიებში მიდე. ჯერ ვერა, მაგრამ კომპიუტერს მალე გავაკეთებ ისე რომ ყველა ეცდება. გაბჭებული მაქვს სხვათა შორის. ვინც არის კომპიუტერიც მაქვს. კომპიუტერი რა, ჩემს თავის ლეპტოპი მაქვს. ხო, ანუ კომპიუტერი მაქვს და კომპიუტერს, კომპიუტერზე მქონდეს შანსი არა ვაჭერი. ყოველ გადავიდებით მაინც, მაგას გადავიღებით მაინც რამე PvP საერთოდ ახლა ხვდები. მე ჯერ ტელეფონი მაქვს და ტელეფონში რთულია ძალიან Java ვერსია. რა? ყველას გვიანი მაგრამ ყველაფერს ვერ ანუ ეს რა მიმოხილე. ლაუნჩ შენ მე რამდენი აპგრეიდზე ხარ ეხლა? აპგრეიდი ანუ ხო. მე იმაზე ინფერნოზე. ინფერნოზე. აუ ეგ ძალიან ძლიერი იქნება. და ყუთი გახსენი დევ რა გადებული ხარ? მაგას კუთი მოდელი ვერ ავიღებ. აი რა მომია, კაი, და განგანზე იწულელი ეგ. აი ჩვენ ჯანგალიც მოდის. ძალიან მარტივად კვლავ განგანზეს. მე. არა, ჯერ ეხა დავიწყე. ჯერ 11-ზე ვარ. აქ რა მაქვს რა მაქვს. მეგობრებო, რა იტყვით მეგობრებო? ეხა რო დამიწერო კომენტარებში რომ გროუ ა გარდენი გადაგიღოთ, ჩემი კაი სულად გავხსები. ვინმე თამაშობს კიდე გროუ ა გარდენს, რავი. და ისე თქვენც დამიწერეთ, ანუ პოსტების გარეშე თქვენც უნდა დამიწერეთ, თქვენც უნდა იაქტივიროთ კომენტარებში, რომ რა გადავიღოთ, თქვენ რა მოსწონთ, ეს მაინტერესებს ყველაზე მეტად რა. და პოსტებზეც იაქტიურეთ ოღონდ რა. ყველაფერზე უნდა იაქტიუროთ, ლაიქებზე, subscribe-ზე, იმაზე პოსტებზე და კომენტარებზე აუცილებელია. ჰელოუინ ლაუნჩი? ხო, გავაიხადე. ჩვეულებრივი ლაუნჩიცა? კი არა. არა, რა ვაკეთე? თუნგბათი დავაგდე სილვერიდან. ეს რა, ბიჭო? კარტი იტოვება შენ. ეხლა ერთი არის სხვანაირი კარტი იკარტი. მე ვერ დაიტოვა კარტი. ვითომც არაფერი, ვითომც გოლდ ჩესტი ვიყიდე. წავაგე, პანდა, რამდენი კარტი აკარტი 5 წუთი ვაჭველი უნდა დაველევ ამას. აი მე გავხსნი გოლდ ჩესტს და მერე დავასრულებ. არა ხო ისე უკვე 20 წუთზე ავიდე, მაგრამ დაიყიდე. გამოდი ჩაშიდე რო გაყიდე ხა. 31 წუთიანი გამოდის შეხვიდე უბრალოდ. აი მე წავაგებ თავად, მალე მომკლავენ 21 -ზე ვარ და. ვერ მომკლავენ, ვერ მომკლავენ. აუ, კამერას რო გასწევს, მაგრამ ვტრიალებ რაკეტით. ფაქრამათი მომიდა ჩემთან ე, ფანქარი, ფანქარი. 2000 აქვს HP ძმა. იქცევენ ჩემთან. იქცევენ. წავაგებ მე. მარტო ჩემი ქუნგის ტაუერი დარჩა. უკვე აღარაფერი აღარ დარჩა. 22 wave-ზე. მე 22 wave-ზე უკვე ვაგებ. მოხდა. იო, ჩავჯექით. ამ ვიდეოს უყურებთ. ჯერ იმ ვიდეოს უნდა უყუროთ, იმიტომ რომ პირველი ვერ დაიდეს. ეს ვიდეო დაიდება სადღაც აი ეხა არის საათი ხო რა 8-ისკენ დაიდება. მაჩინე? ნახევარ საათში დაიდება რაც რაღაც მეგობრებო და ერთ დღემდე ვიყო. ხო, 41 წუთში ერთი ნახვა. დღევანდელი ვიდეოსთვის იყო სულ ეს. ვაიმე ვიდეო შემეშალა ტო. რაზე? Roblox ვიდეო ავიღე. Roblox ვიდეო არა. ის და Clash Royale-ს რო გადაიღე რაღაცა. ჰა. Clash Royale-ს რო გადაიღე. წაშალე. ისე. ვინ ნახა? არა, ერთმა. არა უშავს, არა უშავს შენ მართში ვიდეო? არა უშავს მეგობრებო, ხო და რას გეუბნებოდით ეხა? დღესაც სულ ეს იყო, კარგი ვიდეო იყო იმედია, თქვენ მოგეწონათ იმედი მაქვს. ჩემთვის კარგი ვიდეო იყო, მე ძალიან მომეწონა და რაც მთავარია კომენტარებში ეგ უნდა დამიწეროთ. თორე ისე მე ვერ გავიგებ. ისა ვოის ჩათები და ისინი ეხა არ დაგელაპარაკებ არ და WhatsApp-ის და რაღაცა უნდა დამიწეროთ კომენტარებში აუცილებლად. ხო და ანუ ხო რა. დღესაც სულ ეს იყო კარგად.